უკვე აქ არიან. არ წონიდან უკვე აქ არიან. რას ქმნი? მიზანია რისთვის? რას აკეთებ დღეს ხვალინდელი დღისთვის? არ კმარა არა მხოლოდ დაჯერა რითმის. ვინც გულით აკეთებს შედევრებსაც ის ქმნის. დარწმუნებით დღეს უკვე ვამბობ ამ სიტყვებს მე მესმის ვინც ქმნის და მერე არიგებს სხვებს აძლევს მაგალითს თვითონაც იღებს არ აქცევს ყურადღებას დროს და თარიღებს. მე ვკაფავ ცას არც ზონისას მივყვები მას და ვიმაღლებ ხმას ვახდენ რეალიზებას შინაგანისას და ვგრძნობ აღზევებას ამ გადართვისას. ამ რწმენით, ამ ფიქრით, აქ შემოსული რითმით დავიწყეთ სიტყვით, ვაკეთებთ და გიქმნით ამ დალღით, ამ წინსვლით, ამ ვიბრაციით მივქრით თავდაჯერებულობა და სიმშვიდეა შიგნით. მე ვკაფავ გზას არც ზონისას და ეს სიტუაცია გარდაქმნას გავს. ზუსტი მიმართულება და სინათლე ჩანს. მოკლედ ვკაფავთ გზას არც ზონისას. შავი მრაცი ბაზრა გაიგე, ცოტა ოდეს მოდი აგერ მეც და გარიგებ. რჩევებს გავიღებ თუ გონებაში ჩაიდებ, მათი ფლექსი არის სიცრუე და მატერია. არ ზონა თქვენში გაიჩიტა მძიმე არტერია, ისეთ რაღაცას გავაძრობ არსად რომ არ წერია. არ მაინტერესებს ეს მომგები თუ წამგებია, ეს ღმერთის თამდევია ისმენს ის ვინც გამგებია. ან ბანგან დონენ მიზენთან ვაზრობ მართალს მოდი ჩემთან არ მაინტერესებს ვის ქვეშ ან საერთოდ შენ ვიზედ ხარ. ირგვლივ ბევრი ბატიბუტი ბაზარია, შემოვედი ვხედავ უკვე დიდი ხანძარია. ზოგი ეხა იცვის, ზოგი უკვე ნაცარია, არ იდარდოთ არ ზონიდან უკვე აქ არიან. არ ზონიდან უკვე აქ არიან. გაიგე. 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 მე ვკაფავ გზას არც ზონისას. მიდის გარდაქმნები, მიდის შინაგანი ძვრები. მე ვკაფავ გზას არ ზონისას. მალე უკვე სრულყოფილად გაკაფული გზები. მე ვკაფავ გზას არ ზონისას. გარნახობენ შიგნიდან წამოსული ხმები. მე ვკაფავ გზას არ ზონისას. არ ზონიდან თქვენთან მოდის სრული შედევრები. მე ვკაფავ გზას.